Կիդավ էրդխալ մոգեսալմը բիտեսարիս կուրիերի Սամսադ զախալանբեպս թամթա գազաշույլի գագացնումդ։ Սնոբիլի գաղթարով Մարիպոլիս թեատրիս դաբոմբիշ է դիկած Սամասիմ շուդոբյանի մոգալակ է դայիղուպա ինպորմացիաս մերի ավցոլեպ, սապրտո կալակի սև ծխել ծերտի լադրչեպա, կանդ գուրեմբուլի արերտի Սամոգալակ ոբյեկտի ումցովեսի պրոբլեմա Ամ դրոմ դվերախ էրխեմ են դետակալակի սալգաշի մոգցովաս ու պրոմետից ուգրայինուլիմ խարյած խադեպցրոմ կիևիս ռեգիոնշի կոնտր շետևազիա գադասուլի։ Լիկա ալելի շուլի դա նիկա լեջավա մուշավ են կիևշի չեմի կոլեգ Tamta dahlobit samit utisink ievši čajirto gangaši signali, romelic ahlac grzeldeba, aruici čuans mak urebel se smistu ara eskma kargad, grokorskit xair dahlobit samit utierac gangaši signali aris čartulik ievši da mosahleobaz mouc odeben rom čavidren tavše saprepši, da ardarčin argada adgildnen kučaši im drom desanam armo ixneba taudas xmis saprtxera čeheba kievši šemogarenši am droistu Սիստմիս ռոլիս խմասադեց գարուցել է բուլի ինպորմացից սավարավուդը դորմ խրիվիս ռոլ արիսը, ուգրայինել դա ռուս Սամխե դրուեպս չորիսը, դղես դիլիտ գարուցել է թավդացույս Սամինիստրոմ, ուգրայինի� Ուկրայինաշի արսեպուլ վիտարեպը սխար եգիոնեպշիր, ձալի էր թուլի վիտարեպար չեպա, իսև կալակ Մարիուպոլ շիրոմ էլց իսև ալխաշիա, դա ռոգործ վիցեպրեմիերմա, Ուկրայինս վիցեպրեմիերմա գանեց խադա Մարիուպոլ բոմբեպոդա, այդ չեղ է հոստոմելս ծոտախնիս սինգակ էտը սպեցիալ ուրի գանցխադեպա ուգրայինիս պրեզիդենտիս ապարատիս մրջեուլի սուպրոսմա ոլեկսե յարեստովիչի ամտքիցեպցրոմ հոստոմելի դան ռուսի Սամխեդրուեբի իգեգմեբա սա ոկուպացիո խազեբիդան ուգրայինիս խելի սուպլեբա մողուծ ոդեպս ռուսեցրոմ արմուածքոն սա ոկուպացիո ձալեպմա պրովոկացի էբի դա շույդոբիան մոգալակեպս միսցեն շույդոբիանադ էվակուացի սաշուալեպա։ Ուկո էրդի թույ առաց ուգրայինաց ինը աղմդեգովաս ուծավս ռուս ագրեսորս, էրդի թույ աչ չոնի դամցուելեբի գմիր ուլադի վծույան, տերից ստիլովս չոնի ադգիլեբիս գանատ գուրեպաս, ուելա ուգրայինելի սխորեբամ կոյ դա չու են ուաչ են էպտրաս նիշնավս չու են տույս տավիս ուպլեվա դա էրթիանովա։ Դետակալակշի սամոցդը տխութմետիմ շույդովիանի մոգալակ է դա իղուպա։ Մատգան ոտխի բավշույամ, ոտստա չույդմետի դաշա� Ուկա ոտստա մի աթե դղիարած Հուսետի ուգրայինաշի շեիչրադամ իմ դինարեոպս բրձոլա ամ պերիոդիս գանմոլուբաշի ինտենսի ուրադի բոմբեպայի ուգրայինիս թիտքմիսը խոյլա դիդի կալակի, ոտստա մի աթե դղեսած ուգրայինիս թա� Մատլոբա լիկա ալելի շուլի դա նիկա լեջավա մուշավ են կիևշեմ։
Შეერთებული შტატები ევროკავშირს 15 მილიარდ კუბურ მეტრ გაზს მიაწვდის. შეერთებული შტატების და ევროკომისიის პრეზიდენტების შეხვედრის შემდეგ გახდა ცნობილი მიზანი ევროპის რუსულ ენერგორესურსებზე დამოკიდებულების შემცირება. გეგმის მიხედვით 8 წელში კონტინენტმა ენერგო დამოუკიდებლობა სრულად უნდა მოიპოვოს. Უკვე მეორე დღეს სწორედ ენერგეტიკის საკითხებია განხილვის მთავარი თემა ბრიუსელში. ევროკავშირის საგანგებო სამიტი გრძელდება 27 ქვეყნის ლიდერებს მსჯელობს რუსეთის წინააღმდეგ სანქციებსა და უსაფრთხოების საკითხებსაც. Tamar Nuțumidze guvernează Europa's politicul de centru din detaliile. Ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ ჯო ბაიდენსა და ევროკომისიის პრეზიდენტ ურსულა ფონ ლაიენს შორის, რომლის შემდეგაც უკვე კომისიამ გამოაქვეყნა ერთობლივი განცხადება ამერიკისა და ევროკომისიის სწორედ ენერგო საკითხებთან დაკავშირებით და ამ განცხადებაში არის პირდაპირ ნათქვამი, რომ ახლა ევროკავშირის ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის, რაც შეიძლება მალე გახდეს დამოუკიდებელი და აღარ იყოს რუსეთის ენერგო მატარებლებზე დამოკიდებული. Ასევე ამ განცხადებაში პირდაპირ არის ჩაწერილი, რომ ევროკავშირისთვის და ასევე უკრაინისთვის სწორედ ენერგო დამოუკიდებლობა არის მნიშვნელოვანი მათი სუვერენიტეტის, თავისუფლების და დემოკრატიის გზაზე. გარდა ამისა, როგორც თქვით, ცნობილი ხდება, რომ წელს ამერიკის შეერთებული შტატები 15 მილიარდ კუბურ მეტრს თხევად ბუნებრივ აირს მიაწოდებს ევროკავშირს და ეს სამუშაო სწორედ გაგრძელდება იმისთვის, რომ 2030-ისთვის ევროკავშირი იყოს მთლიანად დამოუკიდებელი რუსულ ენერგო მატარებლებზე. Და ასევე ცნობილი ხდება, რომ შეიქმნება სამუშაო ჯგუფი ამ საკითხებთან დაკავშირებით. ერთის მხრივ ამ ჯგუფში იქნება შესული წარმომადგენელი თეთრი სახლიდან, მეორეს მხრივ კი ევროკომისიიდან. Vânăsesc tânămșromlobis axal misia se Eurocaușir să da șerte bulștate pșori. Spirul rikși cu energie anuart rusul energoresurse bze damoki de bule bisșemcire baze. Putin i-a nepș energoresurse bze manipulații istuis. Am tăiși meu că gamovat scade rusetii se energoresurse bze import ze embargo. Esi cam capi ogzaunili rom America le biaga rapide ben subsidire ba muachtin în Ucraina și Putin is brutal urida gau martle beliomis. Cu un șeguet zlam na bijis gada din mascoa bizgan gan schoa bitratgan șerte bulștate bi energo export ორი ქვეყანა ძლიერი შიდა ინდუსტრიით. Ამერიკის შეერთებული შტატები მიესალმება ევროკავშირის ძლიერ განცხადებას, რომ სწრაფად შეამცირონ ენერგო დამოკიდებულება რუსეთზე. Ჩვენ დღეს შევთანხმდით საერთო გეგმაზე. Ჩვენ უნდა დავაჩქაროთ პროგრესი უსაფრთხო სუფთა ენერგო მომავლისთვის. Უნდა დავეხმაროთ ევროპას შეძლოს ენერგო დამოკიდებულების მოპოვება რუსეთისგან, რაც შეიძლება სწრაფად. შეერთებული შტატები აპირებს ამ წელს 15 მილიარდი კუბური მეტრი გაზი მიაწოდოს ევროკავშირს. 2030 წლისთვის კი ევროკავშირი დამოუკიდებლობას მოიპოვებს. Ჩვენ ასევე უნდა უზრუნველყოთ სუფთა ენერგო სისტემა. Ეს კრიზისი შესაძლებლობაც არის ჩვენთვის. Ჩვენ ევროკავშირთან ერთად გადავდგამთ კონკრეტულ ნაბიჯებს, რომ რაც შეიძლება მალე ბუნებრივ აირზე უარი ვთქვათ და გავზარდოთ ფოკუსირება განახლებად ენერგიაზე, ასევე შესაბამის ტექნოლოგიაზე. ტრანსატლანტიკური პარტნიორობა ძლიერი და ერთიანია, როგორც არასდროს. Ჩვენ გავართ რუსეთის ბრუტალური ომის წინააღმდეგ. Ეს ომი იქნება პუტინისთვის სტრატეგიული მარცხი. Ჩვენი სანქციების 4 პაკეტი კარგად იმუშავა რუსული სისტემების წინააღმდეგ და პუტინის რესურსები გამოფიტა იმისათვის, რომ ამ ომის დაფინანსება ვეღარ მოეხდინა. Ამ სანქციებმა გვაჩვენა, რომ როცა ერთიანები ვართ, მაშინ ძლიერები ვართ. Ჩვენ ვაგრძელებთ თანამშრომლობას ბევრი სტრატეგიული კუთხით, მათ შორისაა უკრაინის მიმართ ჰუმანიტარული და უსაფრთხოების კუთხით დახმარება, ენერგო საკითხები და ჩვენი დემოკრატიის საფრთხებთან ბრძოლა. 3.5 მილიონმა ადამიანმა დატოვა უკრაინა, საიდანაც 9 ბავშვები არიან. დევნილებიდან ყოველი მეორე ბავშვია. მათი რიცხვი კი ისე ვიზრდება. Ჩვენ ერთად მობილიზებთ მასშტაბური რესურსები იმისათვის, რომ იძულებით გადაადგილებულ პირებს დავეხმაროთ. Ამ კვირას განვაცხადე, რომ ევროკავშირი 3.4 მილიარდ ევროს გამოუღობს უკრაინას. იქნება მეტიც, ეს არის ჩვენი მხრიდან უკრაინის მოქალაქეებისთვის დიდი მხარდაჭერის დემონსტრირება. ძალიან მნიშვნელოვანია ამერიკის დახმარებაც ევროკავშირისადმი, რაც გულისხმობს რუსეთზე ენერგო დამოკიდებულებისგან გათავისუფლებას. ჩვენ გვინდა ჩვენი რესურსების დივერსიფიცირება მოვახდინოთ რუსეთისგან. Გვინდა, რომ ჩვენ მომარაგებელს ვენდობოდეთ. ამერიკის გადაწყვეტილება წელს მოქცეს 15 მილიარდი კუბური მეტრი გაზი ძალიან დიდი ნაბიჯია. ჩვენ გვინდა ენერგო უსაფრთხოების მოპოვება არა მხოლოდ მომდევნო ზამთრისთვის, არამედ მომდევნო წლებისთვისაც.
Energo diversificarea, sora ta amsak, itxze axla dahurul cars migmam gelobs, ozdashui de coagnis lideri, da garda amisa dreze eurocaușirist, eurocoagnabi sabolo damt, itseben strategiul compas, esari serdguari, samukmedo gegma eurocaușirist, romelce heba, usabtho abizda, taudat suisak, itxebzda, am documenti momdeno atit alis nabijebiaris gazerili. Chacun a avut ieri energo resurse bisacit, care este fundamentul administrativului strategiului sacitria. Este ma chiar nimeni mai ulis tuis administrativaniam. Visa obrete greț o debum tu aneșet ahmevaze. Unda gada odgat fundamentul în abije bimisa tuis ramrat cheiz leba male, nac leba damu ki debuli vikat rusetis energo resurse bze. Procesi unda davaj carot. Chiar socialul șede gepsat sunda miu quatradgan pase bizr deba da quala pers gawa ketebtrom mosahle obasta business normaluri pirobe bise ukmnat. Eurocaușirii lideri masive miigez gadatsqvatileba da Charles Micheli kulavats darcheba evropuli sabchos prezidenti. Madloba Brüsselidan Tamar Nutsubidze saubrobda pirdapir eterši. Ucrainis prezidentma evropuli sabchos samits mimarta Volodymyr Zelenskis tkmit Ucraina gaertianda mshvidobisatvis, akhla ki Ucraina msoplios aertianebs. Video mimartvisas man chamotola Eurocaushiris is kveqnebi, vints mkhars uchers, qoqmanobs an arimkhroba gaertianebashi Ucrainis gatsavrianebas. Maquradgeba Ungretsa da Germaniaze gaamakhvila. Surs madloba gadagikhadot, tkuen ertiani khart, gaertianebuli chuen sirguliv, tkuen sanktsiebi gamoiqenet, es tsilieri nabijia, magram chota daguianebuli iqo, radgan preventsiuli rom qopiliqo, ruseti ar movido da omit. Qovel shemtkhovashi zustad aravin itsis, tumtsa shansi iqo. Tkuen dabloket chrdiloetis nakadi ori, chuen madlobeli vart tkueni, magram aseve chotati guiani iqo, radgan drouli rom qopiliqo, ruseti gazis krizis ar shekmnida. Akhla tkuentan ertad uamzadebt ukrainis gatsevrianebas Eurocaușirii, როგორც იქნა. Აქ კი გთხოვთ, არ დააგვიანოთ, გთხოვთ, უნგრეთი, აქ მსურს შევჩერდე და ვიყო გულწრფელი. Ერთხელ და სამუდამოდ, თქვენ თვითონ უნდა გადაწყვიტოთ ვისკენ ხართ. Თქვენ სუვერენული სახელმწიფო ხართ, მე ვარ ნამყოფი ბუდაპეშტში. ვნახე მემორიალი, ფეხსაცმელები მდინარე დუნაის სანაპიროზე, მასობრივ მკვლელობებზე. მისმინე ვიქტორ, იცი რა ხდება მარიუპოლში, ჩადი შენ სანაპიროზე, შეხედე იმ ფეხსაცმელებს და ნახავ, როგორ მეორდება მსოფლიოში მასობრივი მკვლელობები. Ამას აკეთებს დღეს რუსეთი, შენ კი ეჭვგეპარება დააწესო სანქციები თუ არა. Არ ხარ დარწმუნებული გაატარო იარაღი თუ არა. Გადაწყვიტო, ივაჭრო რუსეთთან თუ არა. ყოყმანის დრო არ არის, დროა გადაწყვიტო. Ჩვენ გჯერა შენი, გჭირდება შენი დახმარება. Brüsselidan shtatobis prezidenti Polonetshi ukve gaimgzavra am droisatvis arsebuli informatsiit Bideni khalak Zheshuvshi chava, romelits daakhlobit 80 kilometrshi mdebareobs Ukrainis sazghvridan. Ak Bideni ukrainel tovileb shekhteba. Amis shemdeg prezidentebis audientsia ukve Varshavashi unda gaimartos. Tsnobisatvis shtatobis prezidentma Gushin Brüsselshive aghnishna, rom humanitaruli dakhmarebis sakhit Vashingtoni Ukrainas 1 miliard dollarze mets gamouqobs. Gairoshi, asormotsma kveqanam da matchori sakartvelom kidev ertkhel dagma Ukrainashi Rusetis shechra. Gairos generaluma assambleam erti tvis ganmvelobashi ukve meore dauchera mkhari Ukrainashi Rusetis shechris satsinaghdego rezolutsias. Dokumentis tsinaghdeg khma mises Belorusma, chrdiloet Koream, Siriam da Eritream. Tavi sheikava 38-ma kveqanam matchoris Chinetma. Rezolutsiashi Gairos generaluri assambleam mouzodobs Rusets dauqovnebliv shechqito saumari mokmedebebi. Dokumentshi aseve tsaria rom Rusetis shechram shekvna iseti humanitaruli katastrofa Logorit საერთაშორისო საზოგადოებას ევროპაში 10 წლეულების განმავლობაში არ უნახავს. Rezoluția მნიშვნელოვანი გავლენა ექნება მისი მიღებით შევძლებთ უკრაინელი ხალხის გამხნევებას. Ასევე ყველაზე მთავარი ის არის ის თითოეული ჩვენგანისთვის განსაზღვრავს თუ რა უნდა გავაკეთოთ უკრაინისთვის ჰუმანიტარული დახმარების უზრუნველსაყოფად. Ამერიკის შეერთებული შტატები განაგრძობს უკრაინის ჰუმანიტარულ დახმარებას და სხვებსაც მოუწოდებს ამისკენ. Ეს რეზოლუცია სწორედ ამის ერთ-ერთი გზაა. Gairos rezoluția și narse განცხადება გავრცელა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომაც ტექსტში ვკითხულობთ რომ რეზოლუციის მთავარი მიზანი უკრაინის მიმართ რუსეთის აგრესიის შედეგად ქვეყანაში შექმნილ მძიმე ჰუმანიტარულ ვითარებაზე რეაგირება. Რეზოლუცია მოითხოვს რუსეთის ფედერაციის მხრიდან უკრაინის წინააღმდეგ საბრძოლო მოქმედებების დაუყოვნებლივ შეწყვეტას და სამოქალაქო მოსახლეობის სამედიცინო და ჰუმანიტარული პერსონალის დაცვის უზრუნველყოფას ვკითხულობთ. დიპლომატიური წყების განცხადებაში რომელიც განმარტავს იმ რეზოლუციის შინარს რომლის თანასპონსორი საქართველო. Let's see.
Rezoluția și aris dagmobili საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური ნორმების ადამიანის უფლებების დარღვევა, ასევე ჰუმანიტარული კუთხით არსებული კრიზისული სიტუაცია არის შეფასებული და ის ნაბიჯები არის განსაზღვრული, რომელიც უნდა მიიღოს საერთაშორისო თანამეგობრობამ გაეროს კოორდინაციით იმისთვის, რომ ომის პირობებში ადამიანებს, რომელსაც შეექმნათ უმძიმესი მდგომარეობა, დაუყოვნებლივ მათ აღმოუჩინონ დახმარება. Ეს რეზოლუცია და საქართველოს პოზიცია კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ჩვენ ვართ საერთაშორისო თანამეგობრობის გვერდით, როგორც პოლიტიკური, ისე ჰუმანიტარული კუთხით. Არც ერთი შექება, არც ერთი რევერანსი რუსეთის ფედერაციის მხრიდან საქართველოს ხელისუფლებისათვის არ ნიშნავს არაფერს. Ჩვენ გვაქვს ჩვენი მკაფიოდ განსაზღვრული პოლიტიკა. Ამ განცხადებით არჩილ თალაკვაძე გრიგორი კარასინის განცხადებას გამოეხმაურა. Საუბარია გუშინდელ კომენტარზე. მოსკოვში გაიხსნა ქართულ-რუსული საექსპერტო შეხვედრა. Მასში მონაწილეობა მიიღო დაახლოებით 40 ექსპერტმა და პოლიტოლოგმა, მათ შორის დიმიტრი ლორთკიფანიძემ. Მონაწილეებს შეხვდა რუსეთის ფედერაციის საბჭოს საერთაშორისო საქმეთა კომიტეტის ხელმძღვანელი გრიგორი კარასინი, როგორც განაცხადა, რუსეთს დასავლეთის მიერ მიღებული სანქციების მიმართ საქართველოს რეაქცია შეუმჩნეველი არ დარჩენია. Როდესაც რუსეთის ფედერაციის მხრიდან კეთდება პოლიტიკური განცხადებები, ამას პირველი ყოველთვის საქართველოში ეხმიანება და აიტაცებს ხოლმე ნაციონალური მოძრაობა, რადიკალური ოპოზიციური ბანაკი, შესაბამისად რა თქმა უნდა არსებობს გონივრული ეჭვები, რომ სწორედ შიდა საქართველოს შიდა პოლიტიკურ სისტემაში დესტრუქციული ძალებისთვის კეთდება ხოლმე ასეთი განცხადებები. Მე მოველი, რომ ამ განცხადების შემდეგ დღეს და ხვალ უკვე ნაციონალური მოძრაობა და მისი მართული მედია იქნება გატაცებული აი ამ საკითხით და ძალიან ბევრ განცხადებებს გააკეთებენ. სინამდვილეში, რასაკვირველია, არც ერთი ასეთი შექება, არც ერთი ასეთი რევერანსი რუსეთის ფედერაციის მხრიდან საქართველოს ხელისუფლებისთვის არ ნიშნავს არაფერს. Ჩვენ გვაქვს ჩვენი მკაფიოდ განსაზღვრული პოლიტიკა, საქართველოს ტერიტორიების 20% გახლავთ ოკუპირებული. Რუსეთი ისევ კონტრბრალდებებით საუბრობს. Სერგეი ლავროვის განცხადებით, ბოლო პერიოდში ყველაფერი კეთდებოდა უკრაინის შეერაღების გასაძლიერებლად და ნატოს საზღვრების გასაფართოებლად. Რუსეთის პირველმა დიპლომატმა ისაუბრა უკრაინის ბირთულ პოტენციალზეც. Რუსოფობიური ხაზის აპოგეა ვაშინგტონისა და ბრიუსელის მხარდაჭერა იყო. მხედველობაში მაქვს, როგორც ნატო და ევროკავშირი, კიევის რეჟიმის მიზნით, რომ კვლავ გადაქცეულიყო რუსეთის შეკავების ინსტრუმენტად. Არა მხოლოდ რუსეთის, არამედ ყველაფერი რუსულის. Ბოლო წლებში უკრაინა აქტიურად ივსებოდა იარაღით. Უბიძგებდნენ ნატოსკენ. Უბიძგა ფაქტობრივად დონბასის პრობლემის ძალისმიერი გადაწყვეტისკენ. Ჩვენი ღრმა შეშფოთება გამოწვეული იყო კიევის რეჟიმის განზრახვით. Კონდეს ბირთული პოტენციალი. Ისე ამ სერიაში, როგორც ახლა ირკვევა უკრაინაში, პენტაგონის მიერ განხორციელებული სამხედრო ბიოლოგიური პროგრამები თითქმის 3 ათეული ლაბორატორიის შექმნაა. Ჩვენ ეს საკითხი უშიშროების საბჭოში დავაყენეთ და ეს არ არის ერთჯერადი საკითხი. Რა თქმა უნდა, ჩვენ განსაკუთრებით გვაინტერესებს ჩვენი გეოპოლიტიკური სივრცე, ყოფილი საბჭოთა კავშირის სივრცე, სადაც ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო პენტაგონი აქტიურად ქმნის სამხედრო ბიოლოგიურ ლაბორატორიას, რომლის აქტივობა ყოველთვის არ არის ცნობილი იმ ქვეყნებისთვისაც კი, სადაც ეს სამხედრო ობიექტებია. მსოფლიო ქვეყნების აბსოლუტური უმრავლესობა არ შეუერთდა და არ შეუერთდება იმ თამაშებს, რომლებსაც დასავლეთი თავის ეგრეთ წოდებული სანქციების პოლიტიკის დროს იყენებს. რუსეთ-უკრაინის ომში დაღუპული ქართველი მებრძოლების სამოქალაქო პანაშვიდი მიმდინარეობს გია ბერიაშვილს და დავით რატიას ხვალ სამხედრო პატივით დაკრძალავენ. Იქამდე კი დავით რატიანის სამოქალაქო პანაშვიდი ქაშუეთის ეკლესიაში, ხოლო გიორგი ბერიაშვილის პანაშვიდები თემქაზე წმინდა მარიამ ეგვიპტელის ეკლესიაში იმართება. ლევან ფანცხავა გვიერთდება მეტი ინფორმაციით. Თუმცა უკრაინაში დაღუპულ მებრძოლს დავით რატიანს რამდენიმე წუთში გადაასვენებენ ქაშუეთის ეკლესიაში. 6 საათზე დაიწყება სამოქალაქო პანაშვიდები. Მე გეტყვით, რომ ამ დროისთვის მიმდინარეობს სამოქალაქო პანაშვიდი რატიანის სახლში, სადაც დგას ასევე საპატიო ყარაულიც. Მე მაყურებელს ვეტყვი, რომ დავით რატიანს ოჯახის წევრებმა მოგვაწოდეს ეს ინფორმაცია, საგვარეულო სასაფლაოზე ხვალ სამხედრო პატივით დაკრძალონ. ხმართ ხარებით ბეროს ოჯახის სახელით წუხარება გამოვხატოთ დათოსადმი და მისი ოჯახისადმი. დათო და ბერო აერჩიეს სამუდამო მეგობრები იქნებიან ცხოვრებისეულად და ჩვენ გვინდა, რომ ერთმანეთს თუნდაც მცირედით ოჯახური ურთიერთობებით და ოჯახთან
ერთად ახლო ურთიერთობით რაღაცნაირად შეუმსუბუქოთ ერთმანეთს. სულთან უჭიკლო ადამიანი იყო და მთელი ცხოვრება იცხოვრა როგორც გმირი, რადგან მარტო ეხლა ჩაიდინა გმირობა. 52 წლის ასაკში მოიარა აფხაზეთის ომი, სამაჩაბლო, ავღანეთი და ეხლა გადაწყვიტა რომ წასულიყო თავისი ვალი მოეხადა. Da, așa cum mi-a zis, da, e ca Ucraina și am avut dar o misitra, ai me mirchevnia, me titon virbino, am iar arita troși, tu vidre ce am șule v smouci, o te zbzola, i se vtavi, da, o la pe care jobie me vibzola. Randenime tot este în acel moment pe vodne, în Ucraina și garda sunt meore, meombri, sojach, isavrabi, Gheorghi Beria, șuli sojach, mami, usam zimbra, David Ratian, isojach, Gheorghi Beria, șuli, am tot și tasone bulia, temkazem debare, Maria, megui, telis, azar și sada, ca se vede ca sabatio, araulii, dar ogor, David Ratian, sa se vede Gheorghi Beria, șuli, sa scoal, sam hatro, ativit, tagrzala, ven, sagareul, o să se aplauze. Matic Miruba, matic acție, lisaris. Ყველა ქართველის მაგალითი მათ თავისი სიცოცხლით, თავისი თავდადებით ჩვენს ქვეყანას გაუკეთეს ის, რაც ბევრმა ჩვენთაგანმა თავის დროზე შეიძლება ვერ შევძელით, მაგრამ ჯერავს რომ ამბიჯების, სისხლის ამბიჯების ბრძოლას არ ექნება, არ დაიგარგება და ჩვენ საბოლოო ჯამში გავიმარჯვებთ. უწესიერეს პიროვნება იყო უაშკაცესი კაცი იყო, ერთად ვსახურობდით ერთი პერიოდი. Სამწუხაროა რომ ეს რაღაცა მოხდა. David Ratian და Gheorghi Beriashvili მოხალისეები, როგორც მოხალისეები წავიდნენ უკრაინაში მას შემდეგ, რაც ქვეყანაში საომარი ვითარება გამოცხადა, ისინი იმყოფებოდნენ ქალაქ ირპენში, როდესაც რუსეთის საოკუპაციო ძალებმა დაბომბეს ქალაქი, ამ დროს კი ორივე მათგანი დაიღუპა. მადლობა ლევან ფანცხავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Ucrainele bavșebi cartul scolăbși martiva diri schăbien, 98 საჯარო სკოლაში ჩარიცხული ucrainele მოსწავლეები საქართველოში. Ucrainii საქმეთა დროებით მარცხმუნებულმა და განათლების ministris პირველმა მოადგილე მოინახულეს. Ამ ეტაპზე აღნიშნულ სკოლაში სულ 17 ucrainele ბავშვი სწავლობს. Adlieri vart rom საქართველოში ucrainel ბავშვებს ასე ეხმარებიან. Ყველა ბავშვი ვინც აქ ვნახე ძალიან ბედნიერია. Მეც ბედნიერი ვარ ამ ბავშვებთან შეხვედრით, რადგან ისინი ჩვენი გმირი მებრძოლების შთამომავლები არიან. Მთავრობასთან კოორდინაციით შევძლებთ საქართველოში უკრაინული სკოლები და კლასები შეიქმნას თბილისში, ქუთაისსა და ბათუმში. Ჩვენ ამისთვის გვჭირდება უკრაინელი მასწავლებლები. ბავშვების სამშობლოში დაბრუნება სწრაფად ვერ მოხდება, რადგან სკოლები დაბომბილია. Ნამდვილი მეგობარი კი გაჭირვებაში გამოიცდება. Madlova dahmarebistvis. Im bavshebistvis, romlebits 2022-ის 24 თებერვალს უკრაინაში მიმდინარე საომარი მოქმედებების გამო ვერ ახერხებდნენ სასწავლო პროცესი გაეგრძელებინათ უკრაინაში, მიიღო ჩვენმა მთავრობამ გადაწყვეტილება, რომ სრულად გამარტივებული წესით მოხდეს ამ ბავშვების კლასში დასმა და აი ეს გამარტივებული წესით მიხედვით სულ რამოდენიმე დღეა. Თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეს კონკრეტული ინიციატივა შევიდა ძალაში და უკვე 250 ბავშვია მსურველი დარეგისტრირებული სხვადასხვა სკოლებში და აქედან ჩარიცხული 190. ჩვენმა სკოლამ გამოხატა მზაობა, როგორც პროგრამული უზრუნველყოფით, ასევე სწავლასწავლების პროცესში აქტიური ჩართულობით და ყოველდღიურად იზრდება ჩვენ სკოლაში უკრაინელი მოქალაქეების ვიზიტი. Გარდა სწავლასწავლების პროცესისა, ამავდროულად ჩვენ შექმნილი გვაქვს არაფორმალური განათლების, ასე ვთქვათ, პროგრამები, რათა უფრო ადვილად მოახდინონ ინტეგრაცია ჩვენმა მოსწავლეებმა, როგორც სასკოლო თემში, ასევე იმ თემში და იმ საზოგადოებაში, სადაც ისინი აგრძელებენ ცხოვრებას. ნატოს გენერალური მდივანი ალიანსსა და რუსეთს შორის ომს ნაკლებად ვარაუდობს. ამის შესახებ იენს სტოლტენბერგმა CNN-თან ისაუბრა, მისი თქმით, სრულ მასშტაბიანი ომის ალბათობა ნატოს ქვეყნების ერთიანობის დემონსტრირებამ შეამცირა. აქ გენერალურმა მდივანმა ისიც აღნიშნა, რომ უკრაინაში ვითარება უაღრესად არაპროგნოზირებადია. ფიქრობ, ნაკლებად სავარაუდოა რუსეთსა და ნატოს შორის სრულ მასშტაბიანი ომი, რადგან ჩვენ ნათლად განვაცხადეთ, რომ შედეგები მოჰყვება იმას, თუ რუსეთი ნატოს წევრ სახელმწიფოზე თავდასხმა მას გადაწყვეტს. ნაადრევია იმის თქმა, როგორი იქნება სამომავლო ჩვენი რუსეთთან ურთიერთობა, მაგრამ ეს აღარ იქნება ისეთი, როგორიც აქამდე იყო. ჩვენ ახალი რეალობის წინაშე ვდგავართ. ამ ომის შედეგი დიდხანს დარჩება. პუტინი იმის საპირისპიროს იღებს, რაც სურს. მას სურდა ნაკლები ნატო თავის საზღვრებთან, მაგრამ იღებს მეტ ნატოს. მას ჩვენი გაყოფა სურდა. ის უფრო მეტად გაერთიანებულ ნატოს იღებს.
Ucrainis gamer jobis jera Britanetis premier ministrs rogorc Joris Bonson ma BBC-san intervjuši ganatskhada es ar ikneba martevi, tuntsa miachne rom garkveuli tvalsazrisit Putini ukve damartskhda, radgan man verts ki tsarmoidgina rogori tsinaghdegobis gatsava sheedlot ukrainelebs. Johnson ma Rusetis tsinaghdeg sanktsiebis gamkatsrebis autsilobobaze tsisaobra. Ყველა უნდა მშვიდობა, მათ შორის გაერთიანებულ სამეფოს, ეს რომ მოგვარდეს ფანტასტიკური იქნება. Უნდა გითხრათ ოპტიმისტურად არ ვარ განწყობილი, რომ პუტინს ეს ნამდვილად სურს. Ფიქრობ, მან გადაწყვიტა ძალისხმევის გაორმაგება და ცდილობს უკრაინის დიდი ქალაქების გროზნოდ გადაქცევას. Ფიქრობ, ეს ტრაგიკული შეცდომაა, მაგრამ როგორც ჩანს, ის ამას აკეთებს ამ მომენტში. Ამიტომ დასავლეთმა მეტი უნდა გავაკეთოთ, გავაძლიეროთ სანქციები, გავგზავნოთ მეტი რაკეტა, როგორც დღეს განაცხადეთ ამის შესახებ. Procurorita conferenția cu Lagurzeldeba, unde a ircios sa procuroror Sabčov Samit Sauri, Ahlachme, Psitulian, candidate Psukem Mousminus, conferenția se străba generalului procurorit Salome Urtașulia Šukeps, conferenția sta Mizgan Mousmin, Ahla detalii informații. Iahamet Abzamim din Arabsuhme, bistatulis procesi, masmere, ratsuhme, bidaitulaba, ugaganahteba, procurorita conferenția, da, da, sahaldeba, isami, piri, romelic, sa procuroror, sapčo, șik, nebada, romelic, ganahorcele, sakutar, sakme, no, bez ugamom, domno, odhitlis, ganmalobaši, candidati, odshrada, ikam de sanam, kenčis, hrada, itskaboda, da, šams, gomugue, ahme, bistatulama, sakutar, hedwebze, da, miznebze, procurorita conferenții, smunacileb, smiac, odes, informația, rogor, stavad, am conferenții smunețile pe amboben, istinii s-a cutaricat, ați scoate la bismire, bisez, hamzhane loben, tamo, cât de plobi s-a dat, etil sindisiere, bistriteriumit. Ce am suspirat atât de pate, iar om sa inițiativă, ci cu fața armă, din acea candidatură, am iuhedă o timisă rog, el la candidat, iar scrisul de tausacis profesionali, mi-a imediat max o tres, mi-a acceptat armă de vas. Sapčos, ceurobarat, ca unda, kider, ca dame urde, bise, zalienti de pasuh iz gebloba, da, schengen, zlevo, șesta zlevloba, sapčoși, arceu, șemtrovași, activuri monacileuba miro, procuraturi zganuitarebis, ahali mimertulebis, dagegmista, strategii, da, sahuli amocanebis, șesulebis. Sa procurorul Sapčos, colegialuroba, a priori gamoriți haos, ert pironul ligadat cu atile bismire bișesa zleblobas, da, tauistru orientire bulia procuraturii zganuitarebaze. Tavari, cem tu ispiradat, gahlautisrom, congratul ipire bihnen, profesionalebi, ketil sindisierebi, principulebi, obiecturi de samartlianebi, condet concretul განვითარების ხედვა, რაც მნიშვნელოვანი იქნება პროკურატურის საქმიანობის კიდევ უფრო მეტად ეფექტურად განსახორციელებლად. Კონფერენციის მიზანი სწორედ ის გაახლავთ, რომ თითოეულმა პროკურორმა და უწყების გამომძიებელმა შეძლოს ღირსეული კანდიდატის მხარდაჭერით თავისი წვლილი შეიტანოს პროკურატურის განვითარებისთვის. Ჩვენ მოგვსმინეთ პროკურორების სამოქმედო გეგმებს, მათ ხედვას და სწორედ ამის შემდგომ უკვე დავაფიქსირებთ ჩვენს არჩევნას. Მე პირადად ბუნებრივი შევაფასებ კანდიდატის მიერ წარმოდგენილ ხედვას, მის პროფესიონალიზმს, ასე ვთქვათ, სანდოობის ხარისხს და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ყველაზე ღირსეული კანდიდატები იქნებიან გამარჯვებული. Საპროკურორო საბჭოში სულ 15 წევრია, დღეს მოხდება სამი ახალი წევრის არჩევა, რომლებიც საკუთარ საქმიანობას 4 წლის განმავლობაში განახორციელებენ. Madlova Salome Urtašuli saubrobda pirdapir eterši. Conferenții დაწყებამდე generalul urma procuror, ma medii schitrop supasuhada i saubra Strasburg, și ex-prezident Mihail Saakašvili Sarčel zamisli șepa sabit, gamrđoba sa tu damrt schaba za saubari na adrevi, radgan džersak mi sarca biti ganhivac ardat slabula. Adamian is Europol mesa sa martlom Sarčeli carmoje baši miro, a mi šeca hem cunobili guši gahta. Ეს გამარჯვება არის თუ დამარცხება არის, ამაზე საუბარი ნაადრევი არის, შემიძლია გითხრათ. Დაცვა თუ ამას გამარჯვებად მიირჩნევს, ძალიან საოცარი არის. Ალბათ ისინი გამარჯვებად მიიჩნევენ იმ ფაქტს, რომ სტრასბურგს 6 თვის ნაცვლად თვენა ხევრის დაგვიანებით მიმართეს. Და პანდემიის გათვალისწინებით სტრასბურგის სასამართლო მე საპატიო ჩათვალა. Da, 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 sa șoeba tuțino sarceli, albat, matvis esaris, gamarđueba, roes, șetsto mai epatiat. Veti, mat, gamarđuebi, saranairi, nișan scali, džergerobi, tarar se bors. Procesi grzeldeba, procesi grzeldeba, cinaris, am procesi, spălaze nișnolovani, etapi, arsebiti, ganhilua, da, sahem cipo, am proceze, zalian seriozulim, tkisebulebe, da, argumente, bitaris, argeni. Raldebul, da, mșaurdebul, Mihail Saakašvili, scuela upleba, aris datsuli.
ყველა უფლება, მათ შორის დაცვის უფლებაც და ეს არის ფაქტი. Და ამ ფაქტს ვერან ვერ გაექცევა. Ამ შემთხვევაში მიიღო ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ ეს წარმოებაში, თუმცა წინასწარ ამის ან შეფასება ან იმგვარი მოლოდინის შექმნა, რომ ეს დავა გადაწყდება რაიმე ფორმით, ბრალდებულისა და დაცხარის სასარგებლოდ დაუშვებელია. Სარჩელის მიღების 6-თვიანი ვადა არის ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში და დაცხარემ დაგვიანებით, ანუ დაახლოებით 2 თვის დაგვიანებით თუ არ ცდები შეიტანა. Ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლომ ამგვარი განმარტება გააკეთა, რომ ვინაიდან დაგვიანებით იყო შეტანილი, ანუ სარჩელი, შეეძლო საერთოდ არ მიიღო ამგვარი სარჩელი წარმოებაში, თუმცა შექმნილი პანდემიური ვითარებიდან გამომდინარე ის განაცდური ვადა ჩაუთვალეს საპატიო. Შინაგან საქმეთა მინისტრმა პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის უფროსთან გაცნობითი შეხვედრა გამართა უწყების ცნობით ვახტანგ გომელაურმა. ლელა ჯანაშვილს თანამდებობაზე არჩევა მიულოცა და მომავალ საქმიანობაში წარმატება უსურვა. შეხვედრაზე ხაზი გაესვა პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის როლს საგამოძიებო მოქმედებების მონიტორინგის მიმართულებით და უწყებებს შორის კოორდინაციის მექანიზმების მნიშვნელობას. დღის ხვამებზე რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ, ასე რომ დაგველოდეთ.